Ah, ecco, che ti vero me. Grafiki modulis შემცველი განტოლების აი აქ პირველ შემთხვევაში არის ისევ შეიძლება ტიპიური, როცა მთელი ფუნქცია საცვია მოდული, ანუ მთელი ფუნქცია მოდულშია. ვიპოვეთ ჩვეულებრივად როგორ ბოლოთ x1, x1 და x2 გადაკვეთის წერტილები, ანუ ox ღერთთან, სადაც ფუნქცია ნულის ტოლია. ეს პარალელ ვიეტის თეორემით შეგვიძლიათ ორჯერ 3 არის 6, 2 და 3 ჯამი არის 5 შეფუთებული მინუს 5. 0 იყო 2.5 მინუს 0.25. როგორც პოულობ ჩვეულებრივ დისკრიმინანტით, ჯეროს არა, ჯეროს პოულობ ჯეროს ფორმულით. მინუს b შეფარდებული 2 ასთან, მინუს მინუს 5 იყო დადებითი 2.5 მინუს 0.25. ავაგოთ ახლა, 0 არის 2.5 და მინუს 0.25. ეგ ქვემოთ გონდა, ესე იგი 0. შემდეგ ავაგეთ გრაფიკი, გადაკვეთის წერტილი y-თან არის, აი ეს 6, აი y-x 6 არის. შემდეგ ავაგებთ ესე იგი გრაფიკს. მაგრამ რადგანაც მთელი ფუნქცია არის მოდულში და ანუ საბოლოოდ y უნდა გამოვიდეს დადებითი ყველა ბარანში, ანუ y-ის უარყოფითი მნიშვნელობები არ გვექნება, აი ეს ქვედა ნაწილი ესე იგი მოვშალეთ და ზემოთ ავიტანეთ გრაფიკის ნაწილი, აი ესე დავწერეთ ეს გრაფიკი, დავხაზეთ. ქვედა ნაწილი აღარ ექნება ამ შემთხვევაში. მოდი მე ამას მოვშლი ასე და ესეთი გრაფიკი გვექნება. თუ პირველ შემთხვევაში ჩვეულებრივ თავიდან გვქონდა რომ აკეთებ 0 და ფუნქციის მინიმუმი იქნებოდა 1 წერტილი, ახლა ამ შემთხვევაში ამ ჩვენ ფუნქციას აქვს 2 მინიმუმი. ეს არის 0, 2 და 3 წერტილი. აი აქ არის ფუნქცია 0 მინიმუმი გააჩნია. კარგი, შემდეგ ფუნქცია შევხედოთ. ნახეთ ახლა ცოტა იყოს რთული ფუნქცია. მოდულია სათხაც შუაში და აქ არ აქვს. აი ხა შეგვიძლია x კვადრატ ჩავაცვათ მოდული, მაგრამ არ გვაქვს თავისუფალი x-ი. ამიტომ არ შეიძლება. ეხლა ჩვენ ამას კლასიკური მეთოდით გავხსნით, როგორც დადებითი, ისევე უარყოფითი მნიშვნელობით. ხო ასეა? მაგალითად, მოდი დავწერე აქ. მაგალითად, x-ის მოდული უდრის მინუს 5-ს, მაგალითად, უდრის მინუს 5-ს არა 5-ს. x რა შეიძლება იყოს, რისი მოდული შეიძლება იყოს 5. შეიძლება იყოს 5-იც და მინუს 5-იც, ხო? აი ჩვენ შეგვიძლია მინუს 5-ის მოდულიც მაინც 5-ია, 5-ის მოდული ისევ 5-ია. ანუ ჩვენ შეგვიძლია ეს გავხსნათ ახლა როგორც დადებითი, ისევე უარყოფითით. ჯერ გავხსნათ როგორც დადებითი x + 2 იყოს მეტი ანტოლი 0-ზე, აი აქ პირობა დავწერე, საერთოდ x მეტი ანტოლი მინუს 2-ზე, ეს პირობა გავითვალისწინოთ. და განტოლება გავამარტივოთ. ესე იგი 4x + 2 გავხსნით დადებითით. 4 გამოვდება x-ზე, შემდეგ 2-ზე 4x + 8 იქნება და დანარჩენს გადავიწერთ. -x კვადრატი -3x -2. შემდეგ დავაჭუფებთ ყველაფერს. x კვადრატი 1 გვაქვს, თანაც მინუსით გადმოვიტანთ. 4x-ი და -3x + x-ია +8 და -2 + 6-ია. მიიღეთ სტანდარტული კვადრატული განტოლება, რომლის გრაფიკი არის პარაბოლა. მაგრამ შტოები ექნება ქვემოთ, აი ამ მინუსის გამო. x კვადრატს რომ აქვს წინ. შემდეგ ჩვეულებრივად გამოთვალეთ ისევ 0 მივიღეთ 0.25, 6.25, x1 არის გადაკვეთის წერტილი -2 და 3. ეხლა ვითვალისწინებთ რომ x-ი მეტი ანტოლი -2-ზე, გრაფიკს ავაგებთ, ოღონდაც x-ი სადაც მეტი ანტოლი -2-ზე. აი -2 ეს წვეტილი ხაზით მომნიშნე, ამის იქით მხარეს უნდა იყოს ჩვენი გრაფიკი. 0 როგორც ვთქვით 0.25, 6.25, აი აქ აქვს 0 კვეთს 3 წერტილში და -2 წერტილში. აი აქეთ უკვე წვეტილი ხაზით მომნიშნე, იმიტომ რომ ჩვენ ეს გვაქვს საზღვარი აქ მომნიშნული. აი ამ საზღვრის მარჯვნივ უნდა დავხაზოთ ჩვენი გრაფიკი. შემდეგ მეორე გრაფიკი. მეორე გრაფიკს მეორე შემთხვევაში x + 2-ს მოდულში და გამოსახულებას გავხსნით როგორც უარყოფითი ნაკლები ანტოლი 0-ზე. საჯანაც x-ი ნაკლები ანტოლი -2-ზე. ესე იგი თუ გავხსნით ახლა ჩვენ ამას -2-ით იქნება მინუსით -4x -8 იქნება, ხო? დანარჩენი გაგრძელდება. შემდეგ და გადმოვიტანთ ახლა -x კვადრატი, -4x და -3x-ი -7x-ია, -8 და -2 -10-ია. შემდეგ წვეროს ვიპოვით, წვერო იყო -3.5 და 2.25, აგერ არის -3.5 და 2.25. ამასაც თქვენ მოგვს და გადის წერტილები იყო -5 და -2, -5 და -2. ეს გრაფიკიც გრძელდება აქეთაც, მაგრამ ეს პირდაპირ ვითვალისწინებთ x-ი ნაკლებ -3-ის მარცხენა მხარეს გვინდა მთელი გრაფიკი. საბოლოოდ მთელი აი ამ საწყისი ფუნქციის გრაფიკი გამოვიდა აი ამ ორი ფუნქციის გრაფიკების სინთეზი. ეს ნაწილები არის აი ამ საბოლოოდ ამ ფუნქციის